ყველაფრის გჯერა, რასაც ინტერნეტში ხედავ. დღეს ინტერნეტში უამრავი ინფორმაციაა, თუმცა სინამდვილეში ამ ინფორმაციის დიდი ნაწილი მცდარია. სოციალური მედიის მოხმარება იმაზე რთულია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. იმისთვის, რომ ერთმანეთისგან გაარჩიოთ ტყუილი და სიმართლე, კრიტიკული აზროვნება გჭირდება. ამ გამოწვევებთან გამკლავებაში მედია წიგნიერება დაგეხმარება. უნარი, რომელიც საშუალებას გაძლევს, მოიპოვო, გააანალიზო და შეაფასო ინფორმაცია. იმისათვის, რომ გადაწყვიტო მიღებული ინფორმაცია დაიჯერო თუ დაივიწყო, დასვინ შემდეგი კრიტიკული კითხვები. რა არის წყარო? აქვს თუ არა მას რაიმე კონკრეტული, მაგალითად პროპაგანდისტული მიზანი? ფაქტია თუ მოსაზრება? ავტორი რეალურ მოვლენას აღწერს თუ საკუთარ დამოკიდებულებას გამოხატავს? არის თუ არა ინფორმაცია გადამოწმებადი? წერენ თუ არა ამაზე სხვა სანდო გამოცემები? ვისი პერსპექტივა აკლია? მხოლოდ ერთ მხარეს ხომ არ უსმენთ ან კითხულობთ? შეგიძლია ამ ვიდეოთი დაიწყო და იკითხო. ვინ გააკეთა და რატომ?